Opozicionari deputatebi moutsodeben specialur sagamozebas samsakhurs prokuraturasa da shinagan sakmeta saministros. Akhla mains gamoichinon neba da daiqon gamozeba mukharis shemtsol zarebze. Kveqanashi satelefono dashinebebis ukve meore talga daiqo. Rusuli kanonis mozinaagmdegebs, aktivur mokhalakhaebs akhla kartuli nomrebit urekaven da sitsotskhlis mospobitats ki emukrebian. Zarebi aramkholod mattan, aramet mati ojakhebis tsevrebtanats khortsieldeba. Tsina kampaniis dros rotsa zarebi umetesad utsxo kveqnebidan shemodioda Прокуратурам გამოძიებაც დაიწყო, თუმცა დაზარალებულები გამოკითხულები ამ დრომდე არ არიან. ზარების ადრესატები დარწმუნებული არიან, რომ ამ მუქარის ზარებს ხელისუფლება აორგანიზებს. ანუ ჩაკვეტაზე მოგვიყვება უფრო მეც. Mukari Shemtsveli Zarebi Rusuli Kanonis Mocinaagmdege opozitsioner deputatebtan gzeldeba. Amjerat zetsola daqebulia ukve mati ojakhis tsevrebis mimartats. Mokhalakheebs, romlebits Rusul Kanonsa da rejims upirisperdebian, ise vurekaven da emukrebian fizikuri zaladobita da sitsotskhlis mospobitats ki. Daurekes natsionaluri mozdraobis tsevrebs, partia Sakartvelostvis tsevrebsa da mat ojakhebs. Opozitsioneri deputatebi spetsialur sagamozieboz samsakhurs, prokuraturasa da shinagan sakmeta saministros mimartaven. Khondet shesabamisi mqisieri reagireba. Sakmepse. Imaves ambobs qopili saxmtsipo inspektorits. Autsilebat unda gazliardes tsnexi pasuxismgebel utsxebebse. Ხელისუფლებამ რუსული კანონის მიღების შემდეგ ახალი ძალებით დაიწყო რუსული კანონის მოწინააღმდეგებისა და ხელისუფლების კრიტიკოსების მიმართ ორგანიზებული სისტემური ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობა და ძალადობის მუქარა. გუშინ ძალადობის მუქარები განახლებული ძალებით განხორციელდა ჩვენი გუნდის პარტია გახარია საქართველოსთვის დეპუტატებთან, მათ შორის პირადად ჩემთან და ჩემს მშობელთან, ჩემთან დაკავშირებული მუქარით, ახალგაზრდებთან და ოჯახის წევრებთან. მიმართავთ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურს, პროკურატურას. მოახდინეთ რეაგირება თითოეულ ფაქტზე და აღკვეთეთ დანაშაული. ჩემი აზრით უნდა გაგრძელდეს საზოგადოების წნეხი აი ამ უწყებების მიმართ, იმიტომ რომ ერთადერთი გზა, მე ვიცი, სამართლებრივი გზა, რომელიც ნორმალურ ქვეყანაში სამართლებრივად უნდა პასუხობდეს შესაბამის სახელმწიფო უწყებები აი ამ ყველაფერს, ამიტომ ჩემი აზრით საზოგადოებამ უნდა გააძლიეროს წნეხი იმ უწყებების მიმართ, რომლებსაც ევალებათ აი ასეთ ფაქტებზე რეაგირება. Opozitsioneri deputatebi zetsolis am Morik Talghasats ratkma unda imit khsnian rom khelisuflebama dashinebasa da gachumebas tsdilobs. Rusuli kanonis mozinaagmdege mokhalakhebi elian igneb amjerad mains khondes reagireba sagamozieba uqebebs aghnishnul sakmeebze.